Ჯული შარტავას დამსახურება ახალგაზრდობის წინაშე იმ გმირული სიკვდილით, თავდადებით, საოცარი მოწოდებით, რომ ყოფილიყო გამაერთიანებელი აფხაზებსა და ქართველებს შორის, იმ ახალგაზრდობას და იმ თაობას დარჩება სამაგალითოდ, რომელსაც მოუწევთ აფხაზებთან ცხოვრება, მოუწევთ ახალი ურთიერთობის აშენებაც. ამიტომ ჩვენი თაობა ვალდებულად თვლის თავს, რომ უგდავყოს მისი სახელი. რამე თუ ის თვითონ გამოდგება ხიდად ამ ურთიერთობის აშენებაში. ამიტომაც სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა, ბატონ ჟულის თანაკურსელებმა, მეგობრებმა გამოთქვეს ინიციატივა, კიდევ ერთი უგდავყოფის პროექტი განხორციელებული. აფხაზეთის მთავრობამ საქართველოს თამშრომელთა ფედერაციასთან ერთად გადაწყვიტა განახორციელებინა კავკასიის ერთ-ერთ უსახელო მწერვალზე ლაშქრობა, შედეგად დარქმეოდა ჟული შარტავას სახელი. ჩვენ ამ ფედერაციასთან ერთად ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს ურთიერთთანამშრომლობის თაობაზე. ჩვენ ჰქონდა საუბარი პოლიტექნიკური ინსტიტუტში ჩატარებულ კონფერენციაზე, სადაც მოხდა ფილმის პრეზენტაცია, რომელიც გადაიღეს სტუდენტებმა, ექსპედიციის მონაწილეებმა. მსოფლიო რუკაზე კავკასიის ერთ-ერთი მწვერვალის სახელი ჟული შარტავა დაფიქსირდეს ყველა რუკაზე და მსოფლიო მიცოდეს, რომ ასეთი მწვერვალი კავკასიონზე არსებობს. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავალთ იმ მიზანზე, რა მიზანსაც ემსახურებოდა ჟული შარტავა და რასაც შეცდა მან თავისთვის იცოდა. დავაფორმეთ მემორანდუმი აფხაზეთის მთავრობასთან, საქართველოს თასულთა ფედერაციამ ასევე ანალოგიური მემორანდუმი გაფორმდა ოლიმპიური კომიტეტის მონაწილეობით, იმისათვის, რომ ჟული შარტავას სახელობის მწვერვალის დაფუძნების შემდეგ ყოველ წელს ჩაგვეტარებინა მასობრივი ალპინიადა ამ მწვერვალზე. აუცილებელი იყო, რომ მასობრივი ასვლების ჩატარებაც ყოფილიყო შესაძლებელი, ამიტომ მწვერვალი უნდა ყოფილიყო ზედაპირული უსახელო, ვიზუალურად შთამბეჭდავი და არ უნდა ყოფილიყო ძალიან რთული ასვლის მარშრუტი. ასეთი მარშრუტები კავკასიონზე უსახელო მწვერვალები არ თუ მეორე დაგვრჩა. ეს მწვერვალი მდებარეობს კიბიშის უღელტეხილის მიდამოებში. ამ წერვალზე პირველი ასვლა ჩვენ განახორციელეთ 2002 წელს. ოფიციალურად მას სახელი იმ ჟამად არ დავანათლეთ. შევინახეთ მომავალი, ასე ვთქვათ, ხელსაყრელი მომენტისათვის. და ეს ხელსაყრელი მომენტიც აი გამოჩნდა. ფედერაციის წინანდება იყო, რომ ასვლა სულაში მონაწილეობა მიიღო რამდენიმე კოლექტივს. ეს კოლექტივი იყო საჩხერე სამთავრო სკოლა, პოლიტექნიკური უნივერსიტეტი, სადაც ჟული შარტავა სწავლობდა და მოღვაწეობდა, და საქართველოს თასულთა ფედერაციის გიორგი ნიკოლაძის სახელობის ალპინისტური კლუბი, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს წარმოადგენს. ამ სამივე ჯგუფმა განახორციელა ასვლები სამი სხვადასხვა მიმართულები. გიორგი ნიკოლაძის სახელობის ალპინისტური კლუბის გუნდმა განახორციელა ასვლა ღვთისხეობიდან. ეს შედარებით ყველაზე უფრო მარტივი მარშრუტია. სამთო სკოლამ პირდაპირ კიბიშის უღელტეხილიდან აღმოსავლეთი ქედით ეს შედარებით უფრო რთული მარშრუტია და მასობრივი ასვლების ჩატარება ამ ქედით გამორიცხულია. და პოლიტექნიკური ინსტიტუტმა ასვლა განახორციელა დასავლეთის მხრიდან, სუნას ხეობიდან. ეს სამივე ასვლა წარმატებით დამთავრდა და წერვალს დაენაცვლა სახელი ჟური შარტავა. მისი სიმაღლე 3700 მეტრის ვარგლებშია. მის მახლობლად მდებარეობს მემედაბაშიძის სახელობის მწვერვალი, დაახლოებით ამავე სიმაღლისა, და მის
მიდამოებში მდებარეობს ასე მელიქიშვილის სახელობის მწერალი. საერთოდ არ იქნება ურიგო თუ ქართველი დასვლები წინანდებას შესთავაზებენ ხოლმე აფხაზ დასვლებსაც, რომ ერთობლივ ასვლებში მიიღო მოათვლება. ეს კიდევ უფრო დაახლოებს ერთმანეთთან ქართველ და აფხაზ ხალხს. ამას ახლა შეასაგეთ. ახლა ამას ქვია ამ დაბკოლება და ზოლის მოწყობა. წერტილების გამოყვანა და უსაფრთხოდ გადავალ. წერტილებს გავაკეთებთ. ერთო ქჩავაგდებ და ნახევარ კაპესტანით. აი ვორა. აზაზა.
მოიცა. აი ჩვენ ახლა ვიმყოფებით კავკასიონის ქედზე წვერვალზე, რომლის სიმაღლე ზღვის დონიდან გახლავთ 3700 მეტრი. ეს ის წვერვალია, რომელსაც დღემდე სახელი არ ჰქონდა და დღეს სწორედ აფხაზეთში დაობული გმირის ჟიული შარტავას სახელი უნდა მიენიჭოს. დღეიდან ამ წვერვალს დაერქმევა ჟიული შარტავას სახელი. საქართველოს გაუვარჯოს!